გაიმარჯობა, მე ვარ ანიმე ტრაველი და ვკითხულობ გაქვთ მიდის მთაწმინდის მთვარეს. ჯერ არასდროს არ შობილა მთვარე ესე წყნარი, მდუმარებით შემოსილი შეღავების ქნარი. ქროლით იწოვს ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსოვს, ასე ჩუმი, ასე ნაზი, ჯერც სამი არ მახსოვს. მოგესალმებით, მე ვარ თინა თინკავიანიძე და წაიკითხა ტურმეიანსონის უჩინარი ბავშვი. სლუს მომრიკმა თავი ისე დაიჭირა, თითქოს არსება არ დაენახოს. ნაძვის ტოტები ცეცხლის პირას დააფინა. მოეწყო, ჩიბუხი ამოიღო, დიჯად მოუკიდა. მერე კვანდის ლამაზი ფულები ღამეული ცისკენ გააბოდა და გაზაფხულის სიმღერას დაუწყო ბოდინი. მედნიერი დაჭი ჯან მთელი იყავი, შენც მეგობრებს გაუმარჯოს, ძმაკაცის იმედია და ძმობა ნუ მოგიშალოს, შენი მარჯვენას გაუმარჯოს. გამარჯობა, მე ვარ სალომე გოგიშვილი, წავიკითხავ დავით გურამიშვილის პოეზიას. უცნაური ძაღლი მიხვდების გარეთ ციცივით რთოლასა, საჭმით ვერავინ განაწყობს, ფელწად დაიწყებს რწოლასა, გასწავლებული პატივით ჩაკონზეში იქწოლასა, სჯობს ხოლო უცნაურ ძაღლისა უცნაური შვილის ყოლასა. გამარჯობა, მე ვარ გიორგი მეწრეული, ვკითხულობ მტვენის ტოლსოეს თოვადის. ბათენ და შაბათი დინა, სიცოცხლე შქეფარე ზაფხულის ბუნებას მხიარული ეფერი გასდებოდა, ყველა გული უღეროდა. მე ვარ იოანე მეტრემანი და ვკითხულობ მარტვენის ტომსოიერის თავგადასავალს. სილამს ვაგინება და შუშის მცხრევის ყურაც გაისმა. მესმის პატარა ჩრდილი გადაეღო და სიბნელეში გაუჩინა და მოგვიანებით, როცა ტომის საძინებელში თავის ერთიანად გაუგო სამოს დასჩერებოდა სიდსაც გამოებდა და იქნებ სიტყვაც ჩამოეგდა იმ დღევანდე მოვლენებზე. მაგრამ გამარჯობა, მე ვარ ბარბარე ჩეხანძე და ვკითხულობ იოსებ გრიშაშვილის დახბერე ქარო. დახბერე ქარო, დახბერე გაფანდებნე რიცხვიადი, დაჩაგრულ მოძმეს აღერსე სხვა ძალა სხვა გარიხიადი. დახბერე ქარო, დახბერე ქარო გიდაატრიალე. გამარჯობა, მე ვარ ნია გურეშიძე და ვკითხულობ ლატო ასათიანის ლექს. ყაყაჩო ძველა და გჯარებს უხმობდნენ დაფთაფითა და მუკითა, ახლა ყაყაჩო შემოხვდა ლამაზი გარის შუქითა, შემოხვდა შემომანათა ჩინჩხრები შემომაყარა, ალუჩა ტყემლის შემოხვა და გაზაფხული მახარაო. გამარჯობა, მე ვარ ანა მარია ჩოძე და ვკითხავ ბონჟურშაველას ლექს. რამ შემქნა ადამიანად, რამ შემქნა ადამიანად, რატომ არ მოეწვიმა და რომ ყოფილიყა მომდამაღლება გულკერდის მძივა და მიწაზე გადმოსაგდებად ვარად ანთავლად ცივა და. გამარჯობა, მე ვარ ანა მეტრეველი და ვკითხულობ შოთა ნიშნიანიძის ლექს. მერთო ყოველ არც სამშობელო, თუ ისე უნდა კაცთა დამბადო, ქვეყნად არ მინდა სხვა სამფლობელო, არცა საგრაფო, არცა აბატო, გოსნად დამბადე ისე ოდესმე, შენი საძნო გამომედევნი. გამარჯობათ, მე ვარ გიორგი გოგეჯიშვილი და წავიკითხავ აკაკი წერეთელის კრებულიდან ლექს. აღმართ მივიოდი მე ნელა, ზერზე შევდეკი თუნის ალი მე ნელა, ზემას სული მომაფინა, მაშინაც სიცოცხლეც ბრძე, სიკბილმა ვერ მაშინა. გამარჯობა, მე ვარ მარია მეტრეველი და წავიკითხავ დავით გურამიშვილის ნაბიჯს. მასწავლაში მომშვიდების, იმის ცეცხლში გარბილდების, უსწავლელი კაცი სიბერის დროს გაწბილდების. პანტელეიმონ მეტრეველი და ვკითხულობ მოკლეს პაუსას. რომელმა შექმნა სამყარო ძალითა მიძლიერითა, ზე გადამო არსნის მხარე, ნაზზე ძით მონაბალითა, ჩვენ კაცს დამოგცა ქვეყანა ყვავს უფალავი ცით უფალავი ფერითა, მისგან არს ყოველი ადამიანი მარტივი, მე დაიგინე ხესული თხორცმული, თითქოს საქამდის დაგვედებული.